ცხეთაში დარდერ მოლთართული ოცნები წარციამ და რამდენიმე დღით ადრე ცხეთის რაიონის სოფლებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სოფელ დადიან და მოსახლეობას ურჩევენ არციაზე არ წავიდნენ. მოსახლეობა ამბობს, რომ ჩინოვნიკები მათ აშანდაჭებენ და სოციალური დახმარების მოხსნით ემუქრებიან. დღეს ქართული ოცნების წევრები წაროვანის დასახლებაში მივიდნენ და დევნილ მოსახლეობაში ხვდნენ. პირდაპირ ეთერში ვთავ წაროვანს და ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე ისაუბრებს ეთერში. გვანცა, გამარჯობა. კოალიცია ქართული ოცნების წევრები და მხარდამჭერები წერონის დევნილთა დასახლებაში მივიდნენ და მოსახლეობას ხვანინდელ ქართული ოცნების აქციასთან დაკავშირებით გაესაუბნენ. დევნილთა ნაწილი შეხვედრაზე არ იმყოფებოდა, რადგან როგორც კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ, ხელისუფლების მხრიდან მოსახლეობაზე დიდი ზეწოლა ხორციელდება. შეხვედრაზე ასევე მივიდნენ მთავრობის მხარდამჭერები, ისინი ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილმა მათთვის ძალიან ბევრი რამ გააკეთა, ამ ყველაფერს მოსახლეობაში შელაპარაკებაც მოყვა. დღესვე დევნილთა დასახლებაში მივიდნენ საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები, მათ შორის იყო რეჟისორი რეზო ჩხეიძე, ის მოსახლეობას შიშის დაძლევისკენ მოუწოდებს. რა დაშო, მაგალითად ბევრი რამე გააკეთებოდა, ის რას გააკეთეს და ვირას გააკეთებს, ჩვენ ვერაფერს ვერ ავხედავთ. ჩვენთვის არც ფურვის მე მოუწია, არც ადამიანობა. რამოდენიმე კაცი იყო აქ შეხვედრის ადგილას, იქაც სახლებში რო ველაპარაკებით, ამბობენ, რომ ცხოვრება აქ უკიდურესად მძიმე, მაგრამ რომ გამოვიდნენ ხელისუფლება იმასაც აღარ დაეხმარება, რასაც ეხმარება. დაშირებულია პირველ მასეულებიან გაგასახლებ აქედან, იქ ბავშვებს უზამ გამოვრიცხავ, პენსიას არ მოგცემ და ასე შემდეგ. არ უნდა გათავდეს ეს წვალება ადამიანების? ხელისუფლების მხრიდან ზეწოლაზე წეროვანის მოსახლეობა ღიად საუბრობს, ისინი ამბობენ, რომ უცნობი პირები მათ ტელეფონით ურეკავენ და ხვანინდელ აქციაზე წასვლის შესახებ ეკითხებიან. თუ ოჯახში რომ დღეს მიტინგზე წავიდეთ მეთქი ეკლესიასთან და ჩემი მეუღლე იყო ბიჟაზე კაცებთან გასული და იქ რომ შემოვიდა იქიდან თქვა რომ ეგრე იძახიან რომ ვინც მიტინგებზე გავა კოტეჯებს წაართმევენო. ჩემ მეუღლეს დაურეკეს ჩემი ბიჭის სახელი, თვითონ ისაუ თემური გოჩიაშვილის მამა ხართო და კიო და ხვალ მიდიხართ მცხეთაშიო. აი ეგრე შეეკითხა. რაც შეეხება ხვალინდელ აქციას, მცხეთაში მოსამზადებელი სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ხვალ მცხეთის მიმართულებით სამი ძირითადი კოლონა ყაზბეგიდან, თიანეთიდან და დუშეთიდან დაიცვება. დიდი მადლობა მწეროვანიდან პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობს.